ცნობილია იმ ადამიანების ვინაობა, რომლებიც აჭარის უმაღლეს საბჭოში ქართული ოცნების სახელით დეპუტატის მანდატისთვის იბრძოლებენ. ხულო-მირან მამულაძე, შუახევი-ჯემალ, ფუტკარაძე, ქედა-ნოდარ, ძნელაძე, ხელვაჩაური-თემურ, კახიძე, ქობულეთი-ანზორ, თხილაიშვილი, ბათუმი-აკაკი, ძნელაძე. მაჟორიტარობის კანდიდატები დღეს ბიძინა ივანიშვილმა წარადგინა. დღესვე ცნობილი გახდა უმაღლეს საბჭოში ქართული ოცნების სიის მეორე ნომერი-ის რესპუბლიკელი გიორგი მასალკინია. პირველი ნომერი კი ჯერ უცნობია. კოალიციის ლიდერი აჭარაში მაჟორიტარობის კანდიდატების შესაძლო შეცვლასთან დაკავშირებულ ინფორმაციასაც გამოეხმაურა. ივანიშვილის განმარტებით აჭარაში პარლამენტის წევრობის არცერთი კანდიდატის შეცვლას არ აპირებს. ჩვენი პოლიტიკით იმ შემთხვევაში და ღმერთმა ქნას რომ ეს ყველაფერი კარგად დამთავრდეს, იმ შემთხვევაში როდესაც ჩვენ პოლიტიკაში მოვოდ, ადამიანებს უნდა დაუბრუნდეთ სიყვარულის შეგრძნება. ეს უნდა მიჩუმათებული სულში, ვისაც აქვს, უნდა გაიხსნას და გამოვიდეს. ჩემი ძირითადი მიზანი არის ეგრე ხელვაჩაურის რაიონში ძალიან ლამაზად დაალაგდეს სოფლის მეურნეობის საკითხები, ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს, ვერ სახდება ციტრუსი, მივიწყებულია მაღალმთიანი სოფლები ხელვაჩაურის რაიონის. რა თქმა უნდა, პრობლემები არის კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით.